გადაცემის დასაწყისში მოკლე რემარკა ანტიქრისტეს ბეჭედზე და კონსტიტუციურ უფლებებზე. წმინდა სინოდმა გუშინ საბოლოო წერტილი დაუსვა ეგრეთ წოდებულ ID ბარათებთან დაკავშირებულ ინსინუაციებს. ქართული ეკლესიის მღვდელმთავრებმა რამდენიმე საათიანი განხილვის შემდეგ ელექტრონული ბარათების ეშმაკთან ზიარობა ოფიციალურად უარყვეს. სინოდის განჩინებით სადღეისო წარმოდგენილი ID ბარათის ვერსია საღვთისმეტყველო და საეკლესიო სწავლების მიხედვით არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი და აქედან გამომდინარე ამ ბარათის სარგებლობა შესაძლებელია. მიუხედავად ამისა, წმინდა სინოდი საქართველოს მთავრობას თხოვნით მიმართავს საკითხის წინააღმდეგობრიობის გამო დაშვებულ იქნას პირადობის დამადასტურებელი ალტერნატიული საშუალებები. მთავრობის პასუხი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ეს არ არის მნიშვნელოვანი. მთავარია, რომ ამ ეტაპზე მართლმადიდებლებს შეუძლიათ მშვიდად იყვნენ. რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩიპებიან ბარათებთან დაკავშირებით ეშმაკს, ისე როგორც ცნობილი, არ ზდინავს და გამორიცხული არ არის სხვა მიმართულებიდან წამოიწყო შეტევა. ID ბარათების ისტორიაში საინტერესო სულ სხვა საკითხია. მართლმადიდებელთა კრებულმა ბარათის წინააღმდეგ კამპანია და ხელმოწერების შეგროვება რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. საპროტესტო მოძრაობის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი იყო. კავშირის თავმჯდომარე ავთანდი ლუნგიაძე რეზონანსთან ინტერვიუში ID ბარათების მიუღებლობის მთავარ მიზეზად ადამიანის ფუნდამენტური უფლებების, არჩევნის თავისუფლების შეზღუდვას და კონსტიტუციასთან შეუთავსებლობას ასახელებს. ეგრეთ წოდებული ID ბარათი ზღუდავს კონსტიტუციურ უფლებებს, პიროვნულ თავისუფლებას, წესდება კონტროლი ადამიანზე და ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანის მართვა იყოს შესაძლებელი, აცხადებს ლუნგიაძე. კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა სერიოზული პრობლემაა და ცალსახად დაუშვებელი ქმედებაა. თუმცა ცუდია, რომ ადამიანებს ქვეყნის ძირითადი კანონით გარანტირებული უფლებები მხოლოდ მაშინ ახსენდებათ, როცა საქმე მათ უფლებებს ეხება. რა იქნება, თუ კი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ჩათვლის, რომ ჩიპები მათთვის საფრთხეს არ წარმოადგენს და უმრავლესობის გადაწყვეტილებით ავთანდილ ლუნგიაძეს, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრებს და ზოგადად ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ფიქრობს, რომ ელექტრონული პირადობები ეშმაკეულია, მაინც მოუტევს მათი ჯიბით დარება. შესაძლოა მათთვის გასაგები გახდეს, რა რთულია უმცირესობას წარმოადგენდი და უმრავლესობა შენზე ძალადობდეს. ეს იყო მოკლე რემარკა. უმრავლესობა უმცირესობის საკითხს გავწვრთნილოთ გადაცემის შემდეგ ნაწილშიც განვიხილავთ. ამერიკის პოლიტოლოგიის ინსტიტუტმა მშვიდობის ფონდმა დღეს მსოფლიო სახელმწიფოების სტაბილურობის რეიტინგი არ შემდგარი სახელმწიფოები გამოაქვეყნა. საქართველოს სიაში 57 ადგილზეა და ეგრეთ წოდებულ შემოშფოთებულ ზონაშია განლაგებული. პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან საქართველოზე უარესი მდგომარეობა მხოლოდ ტაჯიკეთსა და უზბეკეთშია. საუკეთესო კი ამ თვალსაზრისით ლიტვაა, რომელიც ჩამონათვალში ესპანეთისა და იტალიის მეზობლადაა განლაგებული. ყველაზე შემდგარი სახელმწიფოს წოდება ფინეთს ერგო, ყველაზე პრობლემული სომალია. საქართველოს სახელმწიფოსი მატრიცაში დავით ზურაბიშვილი. სახელმწიფოსა ბატონ დავით, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. არშემდგარი სახელმწიფო შემოშფოთებელი ზონა. თქვენც ესე თვლით, რომ სახელმწიფო არის არშემდგარი, საქართველოს არის არშემდგარი. მოგესალმებით თქვენს და ტელემეღურებელსაც. ეს და ეს გააჩნია სახელმწიფოს რას ვეძახით? აი ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, რომ ქართული სახელმწიფო შედგა, რაღაცა მთავარი დამსახურება ამ ხელისუფლების არის ის, რომ სახელმწიფოები არ ქონდა და ეხლა გვაქვს. Ну თუ სახელმწიფოს ჩვენ დავარქვევთ იმას, რომ სახელმწიფოს უმაღლესი პირის ნებისმიერი სურვილი, ნებისმიერი, ну რაღაცა გადაწყვეტილება და ხუშტურიც კი ზოგჯერ. იმ წუთში ეს ეგ სრულდება ძალიან სწრაფად და მთელი სახელმწიფო რესურსები ამისთვის არის მობილიზებული და იწყებს ამის ამაზე მუშაობას. მაშინ ჩვენ ვართ ძალიან შემდგარი სახელმწიფო, იმიტომ რომ რაც არ უნდა თქვა ჩვენთან პირველმა პირმა, რაც არ უნდა თქვა აბსოლუტურად რამდენად დასაბუთებულია, ამას არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ქალაქი ლაზიკა რაღაც კოლხეთის რაღაც დაბლობზე თუ რაღაცა სრულიად სხვა რამე, იმ წუთში მთელი ეს ეგ სახელმწიფო სტრუქტურები ყველანაირად ცდილობს ეს გახადოს. ზედა კიდე მე ყოველთვის ფიქრობდი, რომ სახელმწიფო ზუსტად მაგის საწინააღმდეგო რამეა, რომელსაც ვიღაცა იტყვის და სრულდება კი არა რაღაცა. თუ ჩვენ სახელმწიფოს და როგორც ასეც არ განვიხილავთ როგორც რაღაც ერთი ადამიანს, ან თუნდაც ადამიანების ჯგუფის რაღაც სურვილების აღსრულების მექანიზმს და განვიხილავთ როგორც რაღაც თვითკმარ სისტემას, ماشي რა თქმა უნდა საქართველო კლავ არის სახელმწიფო ზონაში. სწორედ აბსოლუტურად სწორია შეფასება, იმიტომ რომ სახელმწიფოს ბევრი შემადგენელი აქვს. ეს არ არის მარტო ჯარი, ეს არ არის მარტო პოლიცია, ეს არის იგივე განათლების სისტემა, ჯანდაცვის სისტემაც, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების დაცულობა, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიის დაცულობა, რამდენად ის დაცულია იმისგან, რომ იქ ვიღაცის გუნება განწყობის მიხედვით არ გააგდებენ სამსახურიდან. მიგრაციის საკითხები, უამრავი საკითხებია, სადაც შეიძლება ითქვას, რომ არსებობს რაღაც კრიტერიუმები, ვთქვათ, აი თქვენ თუ გავთ თქვენთვის თუნდაც ესე. რაც
მოგცემ საშუალებას თქვა და ეს ამა თუ იმ სახელმწიფოზე რომ ის შედეგი. აი რა არის ძირითადი მახასიათებლები სახელმწიფოს? დავახი კი ეს საერთოდ ცნობილია რაღაც გარკვეული კრიტერიუმები როგორც გეთ არის ეს მიგრაციის მაჩვენებელი იქნება, უსაფრთხოების მაჩვენებელი. სხვაში ჩვენთან ერთ-ერთი ასე ვთქვათ შემდგარობის თავარი მომენტი არის ის რომ რასაც თან სასახელებენ და ეს რეალურადაც ხშირად არის ასე, როდესაც ვთქვათ კრიმინალიზალოუფლება არ არის დიდი. კრიმინალი არ არის, ანუ რაღაცას კრიმინალური დაჯგუფებები ვერ მართავენ ქვეყანას, მაგრამ ეხა თუკი სახელმწიფო იწખებს თვითონ კრიმინალივით მოქმედებას, ეს კიდევ მეორე უბედურება და შეიძლება ითქვას უფრო დიდიც კი. და ეს სწორედაც იგივე სახელმწიფოებას ანგრევს ეს. ჯერ კიდევ ნედარი ავგუსტინი ამბობდა რელიგიურ თემაზე კონდათ რომ რა არის სახელმწიფო სამართლის ხელისუფლება სამართლის გარეშე, თუ არა ავაზაკთა ბანდაო. თუ სამართალი არ არის და თუ სამართლიანად არ იქცევა, თუ სამართლებრივ ურთიერთობაში არ არის. ეს არის ელემენტარული ბანდა და მაშინ ბანდის პრინციპით იმართება. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო. სახელმწიფო შედგომის, ასე ვთქვათ, თავარი ნიშანი არის ის რომ ჯერ ერთი არსებობდეს უნდა სახელმწიფო სტრუქტურები, ბიუროკრატიები, რომელიც მიუხედავად იმისა, რომელი პოლიტიკური ძალა მოდის ქვეყნის ხელმძღვანელობაში, აგრძელებს ხორებას, რაც უფრო დიდია იმ მოსახლეობის ის სეგმენტი, რომელსაც ერთ არ აქვს შეხება პოლიტიკასთან და არ აინტერესებს იქ მინისტრი ვინ დანიშნეს, პრეზიდენტი რომელი პოლიტიკურმა ძალამ პარლამენტში რა გააკეთა, აი რაც უფრო დიდია ასეთ სეგმენტი, მით უფრო შემდგარია სახელმწიფო, მით იგივე შეიძლება ითქვას, თუ წაი პოლიტიკური რაღაც ცვლილებები ერთი ხელისუფლებაში ბიდის, მერე წავა ოპოზიციაში, ლიტვა რომელიც დასახელდა შედარებით შემდგარ სახელმწიფოს. ძალიან წინ არის რეიტინგი. კი, ხო, ძალიან წინ იქნება და მე გახდეთ ლიტვაში და იქ იყო სიტუაცია, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, პრეზიდენტი მეორე პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი და კიდევ ქალაქი დედაქალაქის მერი კიდევ მესამის. მაგრამ ქვეყანა ვითარდებოდა და არ დაგანგრეულა ჩვენთან წაღასეთი რაღაცა. ჯერჯერობით იდერათ რამდენადაც ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ამბობს, რომ ყველაფერი ვარ მე და ყველაფერი ჩემია და საერთოდ მე ვარ სახელმწიფო, სახელმწიფო ეს მე ვარ. ეს არის რაღაცა ფეოდალური აბსოლუტიზმის რაღაცა ძალიან ვულგარიზებული ვარიანტი. ფეოდალურ აბსოლუტიზმში ამას კიდე რაღაცა ბუძველია. დღეს ასეთ სახელმწიფო მხოლოდ შემდგარი სახელმწიფო. როდესაც ჩვენ ამ რეიტინგზე ვსაუბრობთ, რადგან ეს ამერიკული რეიტინგია, ცხადია, რომ იგულისხმება ახლა დემოკრატიულ სახელმწიფოებზეა საუბარი და არა ახლა სახელმწიფო შედგა არ შედგა, ეს რთული საკითხია, ხო, ვიღაცა თulis რომ შედგა. მე მგონი მაინც სახელმწიფო შედგომის დემოკრატიულობაც ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური სახელმწიფო არის სწორედ დემოკრატიის საფუძველზე შექმნილი სახელმწიფო. სხვაგან ეს არის მაინც კლანური ავტოკრატია. თქვა ეხა შეიძლება მამა იყოს ხელისუფლების სათავეში, მე შვილი მოდის, მე შვილი შვილზე გადავიდეს, რაღაც ახლა მაგრამ ახლა სამამდე შეიძლება გაგზადოს ჩვენი დღესაც, თქვა მოხდება იგივე რაც მოხდა ეგვიპტეში. ან სადმე სხვაგან, ეხა თქვა სირიაში, სადაც ასევე მემკვიდრეობით აქვს, თქვა ხდება რაღაც ძალიან ძიმე პროცესები, ხო? ეს არ არის, ეს სტაბილურობა არის ცოტა ისეთი არამხარ. არის თუ არა სახელმწიფოს მაჩვენებელი ის რომ ჩვენ რეალობას დავუმატეთ, ერთი პოლიტიკური ძალა ან ერთი ადამიანი ამოწურავს თავის ვადას ხელისუფლებაში ყოფნის და წარადა მშვიდად უბრალოდ წავა, ჩაატარებს არჩევნებს და წავა. ეს არის თუ არა მანიშნებელი, რომ ქვეყანა სახელმწიფო შედგა, გაიმართა სახელმწიფო. ეს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ატრიბუტია ხელისუფლების არჩევნები ცვლა, როდესაც ხდება და ამის ქვეყანა არ ინგრევა და რაღაც კატასტროფა არ ხდება, არამედ ჩოვლებრივი ამბავი ხდება, დღეს ხარ ხელისუფლებაში, ხვალ იქნები ოპოზიციაში, მე შეიძლება ისე ხელისუფლებაში იყოს ჩოვლებრივი ამბავია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ატრიბუტია სწორედ ეს არის, სწორედ დემოკრატიული სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი. ავტორიტარულ დიქტატურ რეჟიმებში ცხადი ესეთი რამე ვერ ხდება. იქ ხდება რაღაც რევოლუციები გადააგდებენ ერთ და მერე თუ დადგა სახელმწიფო რაღაც იმ გზაზე რომ ასეთი რამე შესაძლებელია. ჯერ ჯერ საქართველოს ესე მიდის, გადავაგდებს, გადმოვაგდებს. სამწუხაროდ ჯერ ჯერ აი რომ გადავიც გადავაგდებს, მერ კაი შედეგს ვერ ღებულობთ ვერასოდეს. რამდენიმე გადავაგდეთ, მერ ყოველ წღებულობთ სულ შედეგს. თუმცა ეს თავისთავად ის რომ ჩვენთა რევოლუცია ხდება, ეს არისო, აი როგორ გითხრათ, იმ თავითო განმაპირო. უბრალოდ ვინც მოვიდა რევოლუციის შემდგომში. თქვა და აი მან ვერ მოახერხა რაღაცაა ეს დემოკრატიული, ეს სწორედ სახელმწიფო ინსტიტუტები, დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოეყალიბებინა. შევარდანძე შეიძლება ითქვას ერთ პერიოდი ყველაზე ახლოს იყო ამასთან 98-17 წლებში, მაგრამ ამან მერე ვეღარ გაბედა გაღრმავება იმისი და გადავარდა სრულიად სულ სხვა პოლუსში მან და პრაქტიკულად ასე კლანების და რაღაც კრიმინალური მართველობის რეჟიმში გადავიდა და დასუსტდა როგორც აი სახელმწიფო. ხო, მერე მოვიდა შემდეგი ხელისუფლება, რომელიც პრაქტიკულად დღეს აი ავაზაკთა ბანდის პრინციპით მართავს, რომელმაც ცენტრალიზება მოახდინა და ძალაუფლება აიღო ხელში, მაგრამ ნუ აბსოლუტურად მართავს ყოველგვარი კანონის და სამართლის გარეშე, ანუ მართლა მე ასე მინდა და მორჩა და ყველაფერი მიბმულია ერთ ადამიანს. თუმცა მეორე მხრივ თქვენს აღნიშნეთ რაღაც ინსტიტუტები, თქვა პოლიცია, არმია, რაღაც გამართულად მუშაობს, ესეც ახლა რაღაც საქმეა თვითონ. თქმა უნდა ეს კარგია, როცა ეს მუშაობს, მაგრამ ეს მუშაობს რა პრინციპებზე, რაზეა დამოკიდებული მათი მუშაობა? სამართალზე, კანონზე თუ კვლავ და კვლავ ასე ვთქვა ვიღაც ზემდგომის ნებასურულის? აი როცა ზემდგომის ნებასურულის ეს არის ძალიან ძიმე. იგივე პოლიციას თქვა ჩვენთან, რომელიც არის მაღალი ხარისხით არის პოლიტიზირებული, როდესაც აზევენ პოლიტიკურ დავალებებს.
ეხათორის სხვა მხრივ, ეხა ტექნიკური აღჭურვილობის მხრივ, რაღაცა სხვა მხრივ, ეხა პოლიცია, რა თქმა უნდა, შედარებით არის უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე იყო. მატერიალური არასაურების მხრივ. შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიზირება ანგრევს ამ სისტემას, მათ შორის სახელმწიფოებრიობასაც. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ის პრობლემა, რაც საქართველოს სახელმწიფოებრივ თვალსაზრისით აქვს, მოდის ზუსტად არადემოკრატიული მართველობიდან. ხო, ყველაფერი მაგის შედეგია? რა თქმა უნდა, ამის შედეგია, იმიტომ რომ შეუძლებელია სხვანაირი სახელმწიფო ჩვენ და ჩვენ ვართ შეიძლება ასე თქოს დემოკრატიისთვის განწირული ქვეყანა. თუ გინდა ნორმალურ ქვეყანად ჩამოყალიბდეთ, ჩვენ არა გვაქვს ნავთობი, ჩვენ არა გვაქვს გაზი, აქ რაღაცა კლანური ავტოკრატია და რაღაც ერთი და იგივე რაღაცა გვარის მართველობა გადავიდა შვილიდან შვილიშვილზე და ასე შემდეგ. ჩვენ გვართ ქვეყანა, რომელსაც მხოლოდ დემოკრატიის პირობებში შეძლებს ნორმალურ ღირსეულ არსებობას. არა ვართ მზადჯერ დემოკრატია, აი ესეთი დიდი დემოკრატია, ეს მომისმენია ეს და არა ვართ ესეთი მთელი დემოკრატიის. ეხლა ყველას ყველაფრის უფლება მისცე, აქ დაიწყება წარმოუდგენელი. ვინც ამას ამბობს ხოლმე ძირითადად ის გულის ხმოს, ეს სხვა არ არის მზადორი. თვითონ კი ამარა რაკნას ეხლა ამიტომ თვითონ უნდა იყოს ძალაუფლების სათავეში და ყველას იკეთდეს არგებლებს და შემდეგ იყოს ცუდად. ეხლა ეს ძალიან საინტერესოა, რომ უთხრა კი ბატონო, ასე იყოს, უყოთ მე ვიქნები. მაშინ ხელისუფლების სათავეში ვიდრე ურხასიანზე დადგება. ხალხი ჩვენ ყოველთვის ზადარხმის ყველაფრისთვის. ლაპარაკი იმაზე, რომ საქართველო არ არის ზა დემოკრატიისთვის, ნუ ეს არის აბსოლუტურად არაფერზე არ ეფუძნება ეს. არაფერზე არ ეფუძნება, ჩვენ დაუშვათ თუნდაც ჩვენი კულტურის განვითარებით, ჩვენი მენტალობით, ჩვენ არაფერ არ ვართ ჩამორჩენილი ისეთ ქვეყნებზე, როგორიც იყო თქვა ბულგარეთი, რუმინეთი, აღმოსავლეთ ევროპაში. ნატოს წევრიც, ევროკავშირის წევრიც და იგივე თქვა ბალტიისპირეთის ქვეყნების საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო, ისევე როგორც ჩვენ. ასე რომ ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომ თქვათ, რომ აქ არის რაღაცა დიქტატურის ტრადიცია გვაქვს დიდი. ესეც არ არის რეალურად სიმართლე. ამიტომ, როგორც ვთქვი, ჩვენ თუ გვინდა, რომ ნორმალური ქვეყანა ქონდეს, რასაც ეს უნდა გააცნობიოთ. თუმცა არსებობს ესეთი მოსაზრებაც, რომ თქვათ, სახელმწიფოს შესაქმნელად რაღაც ეტაპზე საჭიროა უფრო ისეთი ხისტი მართველობა და სიხისტე, რომ ყველაფერი ასაწყობია, ყველაფერი ნულიდან არის დასალაგებელი და არ ვიცი, მე არ მესმის ცოტა ისეთ რაღაცა ოდენს კაბრეზულ რაღაცას ვიტყვი. ეს მე მაგონო ისეთ რამ, ძიძა თქონდა ჩვენ ხელისუფლებას ასეთი ისო, რომ ჯერ ხალხი უნდა რაღაცა სერიოზული ავტორიტარული რეჟიმი დაამყარო, იმიტომ რომ ასწავლო რაღაცეები. მას დაახლოებით მაგრებს რა ასეც ისე ბოდიში და ქალიშვილის გამოსდა რომ მოგინდეს მისივე სისტემატიური გაუპატიურებით. შეუძლებელი. ანუ ახლა შეუძლებელია ესე იგი ადამიანს ძალადობით გახადო სამოქალაქო ცნობიერების. თუ ადამიანს მუდმივად აშირებ, თუ ადამიანს ჩაგრავ, თუ თავში უტყავ, ის თამოყარე და სამოქალაქო ცნობიერების ის პიროვნება ვერ გაიზრდება. ის ვერ იქნება ადამიანი, რომელიც გააპროტესტებს და გააკონტროლებს ხელისუფლებას. სამოქალაქო საზოგადოება ასეთია. ამიტომ შენ თავისუფლება არის ისეთი რამ, როგორც ცურვას ვერ სწავლობ წყალში შესვლის გარეშე, ისე შეუძლებელია დემოკრატია ასწავლო ავტორიტარიზმით და იმით დიქტატურით. დემოკრატია ისწავლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა აძლევ თავისუფლებას, როცა აძლევ იმას. კი, ამას აქვს თავისი აქილევსის კუსლი დემოკრატიასაც. ზოგჯერ შეიძლება გადაწყვეტილება ისე სწრაფად ვერ მიიღო, ეხა ჩვენ და როგორც არის აგერ თქვა კაცმა ერთი რაღაცა ჩვენ სააკაშვილი ითქვის დღეს საღამოს რაღაცას ითქვის, მეორე დილას უკვე დელის ინსტა კაბინეტი არის ესე მობილიზებული ეს გააკეთოს. იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღებაზე ჭირდება რაღაც სხვადასხვა ძალთა შეთანხმება, კონსულტაციები რაღაცა, მაგრამ სამაგეროდ ესეთი გადაწყვეტილებები როცა მიიღება, ეს არის გაცილებით დაბალანსებული, ითვალისწინებს საზოგადოების გაცილებით უფრო დიდი ფენების ინტერესებს და არასოდეს ეს არ არის რაღაც 2-3 კაცის რაღაც ფანტაზიის, ზოგჯერ ავატყუფური ფანტაზიის ნაყოფიც. ეს არის უკვე დაბალანსებული და შეჯერებული გადაწყვეტილება. და ასეთი გადაწყვეტილება მე ტარდება ცხოვრებაში უფრო ადვილად. აი ეს არის პლუსი და ეს არის შემისავლით ისაი რაც სახელმწიფო შედგომას განაპირობებს და არა ის რომ რამდენად მოახერხებთ რომ შევდგეთ როგორც სახელმწიფო. მე მგონი მოახერხებთ. რამდენად გაგამჭირდება. რომ როგორც ვთქვა საქართველოს აქვს ის პოტენციალი, ვფიქრობ ამარჩევნების შემდეგ ეს გამოგზავნდება გაცილებით უკეთ, როდესაც ახლა ის პოლიტიკური ძალამოვა, რომელსაც ქვია ქართული ოცნება, ეს პოლიტიკური კოალიცია, თუნდაც იმით რომ ეს არის. თუნდაც ეს კოალიცია სამოს რა ჩვენ მოვალთ. მრავალესობით მოვალთ 75%-ით, 85%-ით. ეს მრავალპარტიული, ანუ ეს არ არის ერთი პარტია და ამიტომ თუნდაც სხვადასხვა პარტია იქნება რაღაცაში საერთო პოზიცია, რაღაცაში იქნება მათი და აი სწორედ ასთა შეჯერებით და ასთა სხვადასხვაობით მიიღწევა კონსენსუსი. ჩვენ ამას უნდა მივეჩვიოთ, რომ არის სხვადასხვა პოლიტიკური ძალები, სხვადასხვა მოსაზრეები. პოლიტიკოსი უნდა მიეჩვიოს, რომ ხან ხელისუფლებაშია და ხან ოპოზიციაშია და ეს ჩვეულებრივი ამბავია და სხვადასხვის პასუხისგებლობის მომენტიც დიდია. შენ რო იცი, რომ დღეს რო ხარ ხელისუფლებაში, ხვალ ჩვეულებრივი ოპოზიციონერი იქნება და ქუჩაში უნდა იარო, არა როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი. გაცილებით დაუკვირდები ყოველივე შენ ნაბიჯს.
მაგრამ როდესაც აი როგორც ჩვენთან მოხდა სამწუხარო ხელისუფლებაში მოდიოდნენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობდნენ და ზოგი დღესაც ფიქრობ შეიძლება რომ სულ იქნება, სანამ ცოცხალია იქნება ხელისუფლებაში. ამიტომ ის მოდივად ფიქრობს, ეხლა გავაფუჭე არაუშავს, მაინც ხელისუფლებაში ვარ, მერე გავასწორებ. ანუ პასუხისგებლობის მომენტი არა აქვს. მას არა აქვს ის მომენტი რომ მე რო აღარ ვიქნები ხელისუფლებაში, მე პასუხს მომთხოვ. და ამიტომ შეტოპავს, ერთხელ გავაფუჭებს, ორჯერ გავაფუჭებს, ბოლოს უკვე დანაშაულის აქვს იმდენი ჩადენილი რომ უკვე მის წასვლის ეშინია. და სახელმწიფოს ანგრევს. და თქოს ყველაფერი დამანგრეველია სახელმწიფოს. სახელმწიფოსთვის არის ჩვეულებრივი ამბავი, როდესაც ხარ ერთხელ ხელისუფლებაში, მეორე ხარ ოპოზიციაში, აი სა შემდგარი სახელმწიფო. და ასეთ სახელმწიფო მხოლოდ დემოკრატიული სახელმწიფო შეიძლება იყოს. და ალბათ საქართველოს უნდა წავიდეს საქართველო, ალბათ კი აუცილებლად აკეთებს უნდა წავიდეს. სხვანაირად როგორც პოპულარული გამოთქმა თქვა, ჩვენი საშვილი არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში. საკითხი რომელიც ქვეყნის სრულყოფილ სახელმწიფო ქცევას პრობლემებს უქმნის, სახელმწიფო მოხელეების მიერ ძალაუფლების ბოროტად გამოყენება. მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერი ნინო ხატისკაცი. რეკლამის შემდეგ. წინასაარჩევნო პერიოდში სულ უფრო ხშირად ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საჯარო მოსამსახურეებს ხელმძღვანელობა პარტიულ დავალებებს აძლევს. სხვადასხვა სამინისტროსა და საჯარო დაწესებულების თანამშრომლების მტკიცებით ხელმძღვანელი პირები მათ მართველი პარტიის მხარდამჭერთა სიების შედგენას ავალდებულებენ. ბრძანების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი პრობლემების შექმნით ემუქრებიან. სახელმწიფო მოხელეების მხრიდან ძალაუფლების ბოროტად გამოყენების თემაზე მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერი ნინო ხატისკაცი. სამშვიდობოა ნინო, მადლობა მოგზაურებისთვის. ეს ინფორმაცია ვრცელდება მუდმივად, თუმცა დადასტურება ამ ინფორმაციის ძალიან რთულია. ყველა რაღაც ესე ანონიმურად საუბრობს. თქვენ რამდენიცაც უცი მოგმართათ რამდენიმე ადამიანმა, ანუ რაღაც დადასტურებული ინფორმაციაც გაქვთ რეალურად. ჩვენ მოგმართა რამდენიმე ადამიანმა, ჩვენ გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია და ამ ინფორმაციას ყვებიან თვითონ ის ადამიანები, ვისაც პირადად თხოვეს ამგვარი რამის გაკეთება. თუმცა სამწუხაროა ერთი ფაქტი და ეს დამახასიათებელია კიდეც ამ წინასაარჩევნო პერიოდში, რომ ადამიანები რა თქმა უნდა ერიდებიან, ვთქვათ, ურჩევნიათ ანონიმურობის შენარჩუნება და ერიდებიან ამას ღიად განცხადებას და ალბათ ამაში გასაკვირი არაფერია, ყველა ადამიანი უფრთხილდება სამსახურს. არის რამდენიმე შემთხვევა, გვაქვს ჩვენ სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ ამ ინფორმაციას უკვე ვთქვათ საჯაროდ განცხადება. ჩვენ გვაქვს სამი კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა უწყებებში მუშაობს და რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ისინი ერთი და იგივე ტიპის ინფორმაციას ყვებიან, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ემთხვევა მართლაც. ეს არის ფინანსთა სამინისტრო და მისი საქმეო უწყებო დაწესებულებები და როგორც ვიცით, ორი სხვადასხვა ადამიანისგან ისინი ამბობენ, რომ სხვადასხვა უწყებებში, საქმეო უწყებო დაწესებულებებში თვითონ სამინისტროში ხდება ამგვარი რამ, უშუალოდ რუსთავის შემოსავლების სამსახურის ერთ-ერთი თანამშრომლისგან, კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ზგან გვაქვს იგივე ინფორმაცია. აი რა დავალებებს იღებენ? დაახლოებით არის ერთი და იგივე ტიპი დავალება. აი რა ტიპის დავალებებს ეს აღარ? ხელმძღვანელი ავალებს თანამშრომლებს, რომ მათ მოაგროვონ 5 ადამიანს, ხშირ შემთხვევაში ის მის რიცხვი 5 არის შემთხვევები, როდესაც 10 ხელმოწერის 10 ადამიანის ინფორმაციის შეგროვებასაც თხოვენ. ეს არის ინფორმაცია, საკონტაქტო ინფორმაცია, რა თქმა უნდა, პირადობის მოწმობის დეტალების მითითებით და ხშირ შემთხვევაში ტელეფონის ნომრის მითითებით, იმიტომ რომ მათ აფრთხილებენ, რომ ამ ადამიანებს აუცილებლად გადაამოწმებენ, მათ ან სატელეფონო ზარის საშუალებით, ან მივლენ მათთან სახლში. სულ ახალი ინფორმაცია მინდა მოგახსენოთ, რომელიც სწორედ დღეს მივიღეთ, ასევე ერთ-ერთი ადამიანი, ცოტა განსხვავებული ტიპის ინფორმაცია. ადამიანი, რომელიც მუშაობს თბილისში და ასეთი ადამიანები, ვთქვათ, ბევრია, ვინც არის, ვთქვათ, რომელიმე სოფელში ცხოვრობენ, თუმცა კარიერას აკეთებენ სხვა რეგიონში, ვთქვათ, სხვა ქალაქში, მათ შორის დედაქალაქშიც. გავრცელდა ინფორმაცია და ჩვენ ამ ადამიანისგან მივიღეთ სწორედ დღეს ეს ინფორმაცია, რომ გურჯაანის რაიონში ტერიტორიული ერთეულების რწმუნებულები, ყველა სოფლის რწმუნებულებს აქვს მიცემული დავალება, რომ მათ იპოვონ ავტორიტეტული ადამიანები ამ სოფლიდან წასული ადამიანები, რომლებიც ან დედაქალაქში ან სხვა ქალაქებში მსახურობენ. ავტორიტეტული ადამიანებში იგულისხმება, ვთქვათ, საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანები, რომლებსაც თავაზობენ რომ წინასაარჩევნო პერიოდში ცოტათი მეტი მოინდომონ მართველი პარტიისთვის, ჩამოვიდნენ სოფელში და 10 ოჯახი მიიყვანონ არჩევნებზე, რომლებიც შემოხაზავენ ხუთიანს.
ერთ-ერთი ადამიანი ვთქვათ, რომელსგანაც ეს ინფორმაცია მივიღეთ, სწორედ მან გამოარკვია დეტალები იმავე ვთქვათ სოფლის რწმუნებულისგან და ეს იყო უბრალოდ მეგობრული ლაპარაკი. მან როგორც სოფლის რწმუნებულები ამბობენ, ეს დავალება მოდის გიორგი ღვინიაშვილისგან და გოგიტა სიბაშვილისგან, ეს არის კახეთის გუბერნატორი და მისი მოადგილე და ეს გვარები აი ასეთი ტიპის საუბრებში დასახლდა. შეხოთაშორის საინტერესო არის ის, რომ აგ ერთის მხრივ თითქოს პირდაპირ ზეწოლა ვერ შეიძლება განხორციელდეს, იმიტომ რომ სოფლის რწმუნებულს მართლაც ასე ვთქვათ ავტორიტეტულ ადამიანზე გავლენა შეიძლება გავლენის მოხდენა ვერ შეძლოს. მაგრამ ისინი ეუბნებიან, რომ მათ ამისთვის ერთვიან ფასიან შვებულებას უშუამდგომლებენ ამ უწყებაში. და შეხოთაშორის არა მხოლოდ საჯარო დაწესებულებებში ეს შესაძლოა იყოს კერძო კომპანიები, თუ მათ, როგორც თვითონ ამბობენ, კარგი ურთიერთობა აქვთ ამ კერძო კომპანიასთან და მის ხელმძღვანელთან. ეს არის მოსყიდვა პირდაპირ, შეიძლება იყოს და ფულზე საუბარი. ეს არის ამ შემთხვევაში აქ ფულის შეთავაზება არ არის. ამ შემთხვევაში სწორედ ის არის, რომ საჯარო მოსამსახურეები და ამ შემთხვევაში სოფლის რწმუნებულები იყენებენ თავის სამსახურებრივ მდგომარეობას და სთავაზობენ ადამიანებს უშუამდგომლონ ფასიანი შვებულება, ვთქვათ, დაეხმარონ და ისინი ჩამოიყვანონ რეგიონში. რა თქმა უნდა, აქ აუცილებლად უნდა გავმიჯნოთ ერთი რამ. ყველა ადამიანს შეუძლია ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად ან საწინააღმდეგოდ გარკვეული ღონისძიებები განახორციელოს. ოღონდ ამისათვის არ უნდა გამოიყენოს სამსახურებრივი მდგომარეობა და ამისათვის არ უნდა მოახდინოს ზეწოლა. რა არის თუ არა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენება, როდესაც ისინი ეუბნებიან, რომ ჩვენ გიშუამდგომლებთ, რომ თქვენ წამოხვიდეთ ჩვეულებაში. რა არის ის თუ არა სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენება და ზეწოლა, როდესაც ხელმძღვანელები თავის დაქვემდებარებულებს ამგვარ ამას თავაზობენ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც შეხოთაშორის თქვენი საშუალებით გავრცელდა მედია, ეს იყო ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაყმაძე და აუცილებლად უნდა ვახსენო ეს ადამიანი და ეს ფაქტი თქვენ ეთერში. და ერთი კონკრეტული მიზეზის გამო, როგორც წეღან აღვნიშნეთ, ძალიან ძნელია ვიპოვოთ ფაქტები, რომელიც არის დადასტურებული. ეს არის დღემდე ერთადერთი შემთხვევა, რომლის შესახებაც არსებობს აუდიო მასალა და ადამიანი თავად გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ადასტურებს, რომ ეს სიხმა არის. ეხლა რა ხდება აქ? სწორედ იმგვარი ინფორმაცია არის, რომელიც 10 ეუბნება 7 8 რო იყოს, მაგრამ ჩვენ მივმართეთ უწყებათაშორის ჯგუფს უკვე რამდენჯერმე. ჩვენ პასუხი ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით არ მიგვიღია. ჩვენთვის ეს არის ერთგვარი ტესტი, იმიტომ რომ აი სწორედ ახლა ძალიან ბევრი ფაქტზე ვლაპარაკობ და ჩვენ მოყვანილი გვაქვს მედიაში გავრცელებული კიდევ ბევრი ფაქტი, თუმცა სამწუხაროდ მტკიცებულებების მოპოვება ძალიან ძნელია. არის ერთი ფაქტი, სადაც არსებობს მყარი მტკიცებულება და ადამიანი ამბობს კიდეც, რომ ეს მე ვიყავი. ნუ ის ამბობს, რომ პარტიის ოფისში იყო და პარტიის ოფისში აკეთებდა ამ გარდავალებას, მაგრამ მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში ხელისუფლების შეფასება, თუ ეს პარტიის ოფისში ხორციელდებოდა, რატომ იშველიებს იქ სხვა უწყებებს, რომლებიც გადაამოწმებენ მათ მიერ მოპოვებულ ინფორმაციას. აქაც ზეწოლის ერთგვარი მეთოდია გამოყენებული და ასევე ის უკრძალავს იმ ადამიანებს იქიდან გასვლის შემდგომ, რომ თქვან, რომ ეს პარტიულ საქმეებზე იყო ლაპარაკი. ორივე შემთხვევაში, ეს იყო პარტიულ ოფისში თუ გამგეობაში, ორივე შემთხვევაში აქ სერიოზულად კანონდარღვევასთან გვაქვს საქმე. აქედან გამომდინარე, აი სწორედ ამგვარი საქმეები არის ტესტი ჩვენთვის, თუ რამდენად უნდა ხელისუფლებას მოახდინოს რეაგირება და არა მხოლოდ ზოგადი განცხადებები და მოწოდებები გააკეთოს, არამედ რეალურად აღმოხრეს პრობლემები. მე მინდა კითხოთ კონკრეტულად აი ამ ხუთი ადამიანის სიაზე. მეც გამიგია ეს და არც თუ ისე შორეული ადამიანებისგან, რომლებიც სახელმწიფო უწყებაში მუშაობდნენ, უბრალოდ ცხადია ისინი არსულთ, როგორც თქვენ ბძანი, დადასტურება, ცხადია პრობლემები შეიძლება შეექმნას სამსახურის თვალსაზრისით. რაში ჭირდებათ? აი დაუშვათ დამავალეს და მივიტანე ხუთი, ჩავწერე ჩემი ოჯახის წევრები ან მეგობრები უბრალოდ, რომ უთხარი რა ისეთი მდგომარეობა მაქვს სამსახურიდან გამაგდებინ, თუ ამას კარგ გამიკეთებ და მივიტანე. მე რაში უნდა რა უნდა უქნან ამ სიას? ეს რაღაც ფსიქოლოგიური ზეწოლა უფროა, რამდენადაც მოხდები. როგორც წესი, ყოველი ასეთი ქმედება ძირითადად ემსახურება ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ადამიანებზე. არის თქვა სხვა ტიპის ტენდენციაც, როდესაც წინასაარჩევნოდ მატულობს პირადობის მოწმობის მოთხოვნა, მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი
ადამიანებს ჩემს ირგვლივ უკვე სკოლებში თხოვენ, ბავშვები თხოვენ, რომ პირადობის მოწმობა, მშობლის პირადობის მოწმობა წაიღონ და ჩემს ირგვლივ უკვე რამდენიმე ადამიანისგან ასეთი ვიცი. რეალურად მართლაც არ შეიძლება ამ ინფორმაციის არაფერში გამოყენება, იმიტომ რომ ციები თავისი აი ინგვარი ინფორმაციით რომელსაც აგროვებენ, ისედაც ხელმისაწვდომია ამ თქვათ ამ უწყებებისთვის და მათთვის ეს პრობლემა არ არის. სწორედ ფსიქოლოგიური ზეწოლა. სწორედ ის რომ ადამიანებს აფრთხილებენ, რომ ჩვენ თქვენი იმედი გვაქვს, აი ამაზეა დამოკიდებული ჩემი კარიერა. ამის მიხედვით დაითვლიან რამდენი იქნება მხარდამჭერები და იგივე ამ ადამიანებსაც კონკრეტულად იგივე რეგიონებში როცა ხდება ასეთი რამე ეუბნებიან, რომ ჩვენ ვიცით რომ აქ გვყავს ამდენი მხარდაჭერი. ჩვენ თუ ამდენ ხმას ვერ მივიღებთ, თქვენ შეგექმნებათ პრობლემები. ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური ზეგავლენის მოხდენის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც გარკვეულწილად მუშაობს. სავარაუდოდ მე არავარ ნამდვილად ექსპერტი და ვთქვათ ამის მათემატიკურად გამოთვლა ძალიან მიჭირდება რამდენ პროცენტში მუშაობს, მაგრამ ასეთი ტიპის ზეწოლა ადამიანებზე ნამდვილად მუშაობს. ზოგი ადამიანი ვიღაცასთან თავს დავალებულად გრძნობს, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებლად ერთი რამ უნდა ვთქვათ ახლა, რომ თითოეულ ამომრჩეველს მოუწოდებ. მათ შესაძლოა ვერ უთხრან უარი ვიღაცას ხელმოწერის ან თავის თანხმობის მიცემაზე. როდესაც ისინი აღმოჩნდებიან კაბინაში და როდესაც ისინი არჩევანის წინაშე დადგებიან, იქ არ იარსებებს არც კამერა და არც სხვა ამგვარი საშუალება, რომლითაც მათი არჩევანი გახდება საჯარო. აქედან გამომდინარე, მათ შესაძლოა ძალიან ბევრ პარტიას, ძალიან ბევრ პირს მიცენ დაპირება, თუმცა კაბინაში მათ შეუძლია თამამად მიიღონ გადაწყვეტილება. და კიდევ ერთი რამ არის ძალიან ხშირად ისმის ხოლმე, რომ ტელეფონით უნდა გადაიღონ და გამოიტანონ შემოხაზული ნომერი. თითოეულმა ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ კაბინაში გადაღება აკრძალულია. კაბინაში ნებისმიერი გადამღები აპარატის გამოყენება არის კანონით აკრძალული, აქედან გამომდინარე. ანუ მე თვითონვე ჩემი ისო გადავიღო, მაინც კანონს ვარ ღვე. დიახ, ამ აქედან გამომდინარე თითოეულმა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ თუ ეს ამას აღმოაჩენს და ვთქვათ ვიღაცა გაიგებს ამის შესახებ, ვთქვათ გარეთ დამკვირვებელი, თუნდაც ეს შეიძლება იყოს სერიოზული პრობლემა მისთვის. ამიტომ ნებისმიერ ადამიანმა არ არის ეს სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის ადმინისტრაციული დანაშაული, თუმცა ნებისმიერი ადამიანი ამაზე აგებს პასუხს. აქედან გამომდინარე ყველა მიცოდეს და მათი არჩევანი დარჩება ნამდვილად ფარული. არის კიდევ შემთხვევები, რომ ადამიანებს ეუბნებიან პარტიის მხარდამჭერებს, მართველი პარტიის მხარდამჭერებს, ესეთი შემთხვევაც ჰქონდა ჩვენ. ეუბნებიან, რომ როდესაც ისინი ხალხში ისაუბრებენ, თქვან, რომ კაბინაში იქნება დამონტაჟებული რაღაც სათვალთვალო საშუალება. ასეთი რამ არ იქნება ნამდვილად. აქედან გამომდინარე ყველა შეუძლია წინასწარ ვისაც უნდა იმას მიცეს დაპირება, თუმცა არჩევანი მათ უკვე თავთან უნდა გააკეთონ. ნუ ისაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ციები, ტელეფონით გადაღება, კამერებზე ხმების გავრცელება, ეს არის ყველაფერი ფსიქოლოგიური წნეხი. მე ამაზე შევთანხმდით, ახლა ორი შეფასება აქ არ არის. ამ წნეხის პირობებში რა ტიპის არჩევნებს ვატარებთ მაშინ ჩვენ? რამდენად ლეგიტიმური არის არჩევნები, რომლებიც ეს რომის წინასარჩევნო პერიოდში ესეთი რაღაცა ხდება და შეიძლება აქ ლეგიტიმაციაზე ლაპარაკი? ძალიან დიდი პრობლემაა და მართლაც შეშფოთებისაგან სიწვევს ის, რაც ხდება. აი ამ მასშტაბებით, თქვათ, ინფორმაცია ამ ტიპის, თუნდაც ამ ტიპის ზეწოლებზე, ის თუნდაც ის რაოდენობა, რომელიც ჩვენამდე აღწევს და ჩვენ ალბათ არ ვართ, ვთქვათ, ერთადერთი, ვისთანაც ასეთი ინფორმაცია მიდის და ალბათ ესეთი ინფორმაცია სხვა ორგანიზაციებს ან სხვა პირებსაც აქვთ ხელმისაწვდომი. მართლაც იწვევს შეშფოთების საფუძველი არის სერიოზულად. სწორედ ამიტომ ჩვენ მივმართეთ კიდევ ერთხელ უწყებათა შორის ჯგუფს, რომ ისინი ფუნქციონირებენ, მათი მანდატი უკვე ასე ვთქვათ მოქმედებს, მიუხედავად იმისა, რომ წინასაარჩევნო პერიოდი ოფიციალურად გამოცხადებული არ არის. თუ ხელისუფლებას რეალურად უნდა პრობლემების აღმოფხვრა, არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ რეკომენდაციების მიცემით, რომ არ განხორციელდეს ოპტიმიზაცია ან არ გამოიყენონ ვთქვათ ზეწოლა, უწყებათა შორის ჯგუფს და ხელისუფლებას აქვს ნამდვილად იმის ძალა, რომ რეალურად აღმოფხვრას ასეთი პრობლემები. და ამ ეს პრობლემები აღმოიფხვრება თუ დაიჯებიან ადამიანები. აი მე ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ილია ვაშაკმაძესთან მიმართებაში რა ტიპის ქმედებები განხორციელდა. დაიკითხა თუ არა ეს ადამიანი, კითხეს თუ არა ვინ იყო იმ შეხვედრაზე და ვის ესაუბრებოდა ის, დაკითხეს თუ არა ის ადამიანები, ვინც ამ შეხვედრაზე იყო.
თუ ადამიანები არ დაიჯებიან, თუ ეს დაჟჯა არ გახდება სამაგალითო და საჯარო იმისათვის, რომ სხვებსაც მომავალში, როდესაც გადაწყვეტენ კანონის დარღვევა, გაახსენდეთ აი ეს პრეცედენტები, სხვა შემთხვევაში აი ამგვარ განცხადებებს და რეკომენდაციებს ძალა თავისთავად დაეკარგება და რეკომენდაციებად დარჩება. რა თქმა უნდა, წინა საარჩევნო პერიოდში ჩვენ ვაკვირდებით, ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ მასშტაბებზე, მართლაც საკმაოდ ცუდი ტენდენციაა. რა თქმა უნდა, წინა საარჩევნო პერიოდში თითოეული ორგანიზაცია დადებს თავის რეკომენდაციას და შეფასებას და არჩევნების დღესაც, თუმცა რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ის არის, რომ არჩევნების ბედი უნდა გადაწყდეს არჩევნების დღეს, თითოეული ჩვენგანის ვალია უბრალოდ თითოეული ასეთი შემთხვევა გავახმაუროთ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი მეტ შემთხვევაზე ჩვენ გვექნება რეაქცია, უფრო მეტად ვარაუდი იმის საკუთარ ადამიანების რომ არჩევნები შესაძლებელია უფრო ადამიანები ნორმალურ ჩარჩოში ჩატარდეს. ამ დღომარებაში ჩავარდნენ, ეცოდინებათ, რომ პრინციპში ეს გასაგებია, რომ ათემოქრებიან სამსახურიდან გაგდებით ამ შემთხვევაში. თუმცა ამით, მაგრამ ვერ არანაირი ხეირი საბოლოო ჯამში აქედან არ იქნება, თუ კი ადამიანები გადაწყვეტენ, რომ ხმამის წინ იმას ისეს თვითონ თვლიან საჭირო. დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერი ინა ხატისკაცი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში კიდევ ერთი შემაშფოთებელი ტენდენციის სამკურნალო დაწესებულებებში ახალგაზრდების გახშირებული სიკვდილიანობის შესახებ. მატრიცაში არასამთავრობო ორგანიზაციის ხარისხი ჯანდაცვის სერვისებში წარმოადგენილი ირაკლის სასანია. რეკლამის შემდეგ. ადამიანი მოკვდავია, ეს სამწუხარო რეალობაა, თუმცა ბოლო დროს საინფორმაციო პროგრამებში სულ უფრო ხშირია სიუჟეტები ერთი შეხედვით ელემენტარული ოპერაციებისას გარდაცვლილ პაციენტებზე. დღეს ცნობილი გახდა, რომ თელავის სამშობიარო სახლში 22 წლის ხათირა უქანოვა გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციით გოგონამ პირველი ივლისს საკეისრო კვეთით იმშობიარა. სამწუხაროდან ის 4 ივლისს გაწერეს, 5 ივლისს ავად გახდა, რის გამოც ისევ სამშობიაროში გადაიყვანეს, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ შეძლეს. სამწუხაროდ ინფორმაცია მშობიარობის ბრმანაწლავის ან თუნდაც გლანდების ოპერაციისას დაღუპული ახალგაზრდების შესახებ თითქმის ყოველ კვირეულად ვრცელდება. გახშირებულია თუ არა საქართველოში პაციენტების სიკვდილიანობა და რამდენად ხარისხიანია მომსახურება სამედიცინო დაწესებულებებში. მატრიცაში ჯანდაცვის სპეციალისტი ირაკლი სასანია. სამშვიდობისა ბატონო ირაკლი, მადლობა მოგწონებისთვის. ძალიან რთულ თემაზე კი ვსაუბრობთ, მაგრამ გახშირდა თუ ეს რაღაც ემოციური ფონი იწვევს იმას და პრესის დაინტერესება ამ საკითხებით, იმიტომ რომ მართლაც ფაქტიურად ყოველ კვირას გარდაიცვალა ადამიანი ოჯახი უჩივის ექიმებს, გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი არაკომპეტენტური სამედიცინო მომსახურების გამო, ოჯახი უჩივის დაწყებულია გამოძიება. ეს ინფორმაცია გახდა რაღაც ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილი. რისი ბრალია? მადლობთ სტუდიაში მოწვევისათვის. მართლაც უკიდურესად მნიშვნელოვანი საკითხია ჯანდაცვა, მისი სერვისები, მისი წარმო სერვისის ხარისხი, რამდენად ხარისხიანად არის წარმოებული ეს სამედიცინო სერვისი. თუმცა სანამ ხარისხზე ვიტყოდით და სანამ ვილაპარაკებთ თქვათ თვითონ ამაზე, როგორ შეიძლება ეს შეფასდეს, ალბათ რთულია ეხლა ამაზე პასუხის გაცემა, რაც თქვენ კითხვა დასთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს სისტემატური შეფასების მეთოდოლოგია და საერთოდ სისტემა, მის რომელიც შეაფასებდა ჯანდაცვის მიწოდება, როგორ წარმოებს, რამდენად ხარისხიანია, რამდენად ადეკვატურია, რამდენად არ არის ადეკვატური, რამდენად ზედმეტად ხდება რესურსის მოხმარება თუ არა, საკმარისად ხდება ამ რესურსის მოხმარება თუ საერთოდ არასწორად ხდება ამის მოხმარება. ანუ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი სამედიცინო სისტემა ეს ბრმად მიდის მომავალში. სამწუხარო რეალობა ის გახლავთ, ალბათ ერთეული კლინიკების და ერთეული ვთქვათ ექიმების, ეს რა თქმა უნდა ყველას მთლიანად არ ეხება მთელ სისტემას, მაგრამ ძირითადი პრობლემა გახლავთ ის, რომ არ არსებობს რაღაც ის ეროვნული პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრავდა სამედიცინო მომსახურების ხარისხს, უზრუნველყოფდა ამ ხარისხს, შექმნიდა მოტივაციურ სისტემას ისეც, რომელიც უზრუნველყოფდა, რომ ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება ჩატარებულიყო. ყოველ კვირას ხედავდით უბრალოდ, როგორც ჩანს, დამთავრდა ეხლა ეს ეტაპი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. ახალგაზრდა სამომწყოფოების პრეზიდენტი დადიოდა, ექიმებს ხვდებოდა, გაჩვენებდნენ აპარატურას, რომელსაც ჩვენ არა ვართ სპეციალისტები, მაგრამ თვითონ ექიმები ამბობდნენ, რომ ასეთი სამომწყოფო ვიღაცა გერმანიაში მუშაობდა და იქაც მქონია ესეთი პირობები, საფრანგეთში მუშაობდი, ასე შემდეგ. თუ ყველაფერი ესე კარგად არის, მაშინ ყველაფერი ასე ცუდად რატომ არის? ციტრაში საქმეა, ჯანდაცვის სისტემა თავისთავად არ შედგება მარტო საავადმყოფოთი და მარტო აპარატურით, რა თქვა, ესე შეიძლება განხილულ იქნას როგორც მისი სტრუქტურის ერთ-ერთი სტრუქტურის ნაწილი, რა თქვა, და ეს უნდა პასუხობდეს იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომლებიც არის ჩამოყალიბებული შექმნილ თესოფლიოში.
მათ შორის შედის აპარატურა, შენობა ნაგებობები, ექიმები, მათი კვალიფიკაცია, ეს საინფორმაციო სისტემა, რომელთაც ოპერირებს ესა თუ ის სამედიცინო დაწესებულება. შემდგომი ნაწილი გახლავთ ასევე, რომელსაც უგვიდურესად მნიშვნელოვანი, ეს არის პროცესი, როგორ მიმდინარეობს თვითონ სამედიცინო ჩარევა, სერვისი, მკურნალობის პროცესი თუ დიაგნოზის დასმის თუ მკურნალობის და რომელიც ასევე უნდა შეფასდეს და გახლავთ მესამე ნაწილი, პირობითად გამოყოფილი, ეს არის შედეგობრივი ნაწილი, რა შედეგები დგება. საქართველოში სამწუხაროდ არც პირველი, არც მეორე და არც მესამე სისტემატურად არ ფასდება. იცით, პრობლემა იმაში გახლავთ, რომ ეს ხარისხი, ჯანდაცვის ხარისხი და ხშირად მოხმარებადი ტერმინი გახდა, რომ არის სერიოზული რისკი, რომ ეს კლიშედ იქცეს ისე, რომ წარმოდგენაც არ ჩამოყალიბდეს, რას ნიშნავს სინამდვილეში სამედიცინო მოსახურების ხარისხი. ეს ჯანდაცვის ხარისხი, რამდენადაც მოხდები, არის რაღაც საერთაშორისო ცნება, ხო? ეს ქართულებს არ მოგვიგონია თავის დავაცხადე, ეს ყველგან არის და რაღაც შეფასების კრიტერიუმებია. რა თქმა უნდა, არსებობს როგორც პირველ, როგორც სტრუქტურულ, ისე პროცესუალ და ისე შედეგობრივ ნაწილში, არის სამივე ნაწილში კრიტერიუმები, შემაფასებელი კრიტერიუმები, რომელიც საკმაოდ ზუსტად ზომავს ჩატარებული მომსახურების ხარისხს. და შესაბამისად მნიშვნელოვანია ამ კრიტერიუმების ცოდნა, დანერგვა იმ საინფორმაციო სისტემის ქონება, რომელიც უნდა იყოს ყველა საავადმყოფოში თუ სხვა დაწესებულებაში სამედიცინო და შემდგომ უნდა მუდმივი ანალიზი ჭირდებოდეს. უნდა იყოს ცნობილი ყველასათვის თუ რა ინფორმაცია არის საჭირო და როგორი ტიპის ინფორმაცია უნდა არსებობდეს. და უნდა ხდებოდეს მუდმივად. ესეთი რა ხარისხი სამედიცინო მომსახურების ხარისხი, ეს მუდმივი პროცესი. ხადია. ის არ უნდა წყდებოდეს არასოდეს. და ეს არის განუყოფელი როგორც. კარგი, რა ხარისხი არის მაშინ საქართველოში სამედიცინო მომსახურება? აი თქვენ თული შესაძლებელია თქვათ თუ რამოდენიმე კვლევას რომელიც ამ მიმართულებით ტარდებოდა თქვა დააკვირდებით ხშირ შემთხვევაში ეს არის ძიმე სიტუაცია და თუ თქვათ შევადარებთ რაღაცას უნდა შეადარო როგორც სტანდარტს რა თქვათ იყო ჩატარებული გარკვეული კვლევები რომელიც უჩვენას რომ საკმაოდ ხშირ შემთხვევაში და საკმაოდ ხშირ შემთხვევაში სადაც 75-დან 80%-ამდე აღწევდა გამოკვლეული შემთხვევებისა იყო დევიაცია, გადახრა იმ საერთაშორისო სტანდარტებიდან, რომელიცაც არის მიღებული. მაგალითად, პნევმონიის კურნალობა, არა, ფილტვების ანთების. ან თქვათ სხვა რომელიმე პოსტოპერაციული, თქვათ შემდგომი მეთვალყურეობა პაციენტებისა. ეს მეთოდოლოგიები, რომელიც საქართველოში გამოიყენება, განსხვავდება, მნიშვნელოვნად განსხვავდება იმ დასავლურ სტანდარტებს და მეთოდოლოგიებს, რომ ვარესისკენ განსხვავდება. თუ არის სავარაუდოდ ალბათ ვარესისკენ, იმიტომ რომ ის მეთოდოლოგიები და სტანდარტები არის საკმაოდ ესეთ უკეთეს შედეგებზე დაფუძნებული, ჯერ ისეთ დაფუძნებული ინკიცებულებზე, რომელიც მილიონობით თქვათ შემთხვევის შედეგად თქვათ იქნა შესწავლილი და ჩამოყალიბებული. ამიტომ ესეთი ტიპის კვლევები უჩვენებენ ხოლმე, რომ მდგომარეობა არც ისე სახარბიელო ამ იმით. ბატონო ეკლე, არსებობდა მოსაზრება და ეხლაც არსებობს ეს მოსაზრება, რომ საქართველოში საკმაოდ კარგი ექიმები არიან. თუმცა, ну, ის რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ პრინციპში, რა, ადასტურებს, რომ ეს სიტუაცია გარკვეულწილად ეთყობა ან შეიცვალა, ან თავის დროზე ვწდებოდით, ან ეხლა ვწდებით, სამი ვარიანტი. არა, რა თქმა უნდა, არიან ძალიან კარგი ექიმები, ევროპული კლასისში, რა, სოფლიო კლასისაც არიან ეს ექიმები, და ჩვენ ბედნიერებით ეს ექიმები არიან და ალბათ მათზე დგას მთლიანად მთელი სისტემა, მინდა ვთქვა, და ეს ერთეულები არიან სამწუხაროდ. ესეთები. მაგრამ იცით რა შესაძაკმე სახელმწიფომ ქვეყანა უნდა იზრუნოს იმისათვის, რომ ექიმი მუდმივად ვითარდებოდეს, მუდმივად იყოს ჩართული იმ პროცესებში, რომელიც ხდება ჯანდაცვისთან და მედიცინის განვითარებასთან ერთად. იმიტომ რომ მედიცინა იმდენად სწრაფად განვითარებადი დარგი გახლავთ, რომ ნუ პირდაპირ დათვლილიც არის, რა, მაგალითად ექიმმა უნდა წაიკითხოს დღეში, რომ მიყვეს, რომ არ ჩამორჩეს მედიცინის განვითარებას, ექიმი უნდა კითხულობდეს დღეში სადღაც 5-დან 10 სტატიამდე მაღალ იმპაქტ ფაქტორის მქონე ჟურნალიდან. ეხლა ხო ხვდებით, რომ ეს ძალიან სერიოზულია, ეს მაღალ იმპაქტ ფაქტორის მქონე ჟურნალები, ეს არ არის მონღოლეთის და ისე რა ქვია, ანგოლის ჟურნალები, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის სამყარო ქვეყნების. ანუ ხა ჩვენ ჩამურჩენა გვაქვს პრინციპში რეალურად და ჩვენი ექიმების კლასი უკვე აღარ აკმაყოფილია. იცით რა, იცით ეს ისე და ისე, თუ ექიმს არ შეუქმნით ამ გარემოს, რომ ისინი განვითარდნენ, მოდი არ შეუქმნით. არა, მე ექიმებს კი არ ვაბრალებ, მე უბრალოდ მაინტერესებს გავიგო სადა ვართ. ეს ექიმების ბრალია, სახელმწიფოს ბრალია თუ ჟურნალისტები, ეს ცალკე საკითხია. უბრალოდ დღეს ადამიანს უნდა ეშინოდეს ექიმთან მისვლა თუ არ უნდა ეშინოდეს მარტივად. ო, ესე დაყენება საკითხია.
ართულია უნდა ეშინოს ალბათ არ უნდა თქვა არენა ცნობებიდან ანუ ისე მე აღმოჩინე რომ ჩვენ ისე ვიხავართ ხო რომ თქვა თვითონ შეიქმნა რაღაცა სხვა სისტემა ჯანდაცვის მაგრამ როდესაც რაღაცა აქტივდება მაინც იწყებ ნაცნობებში რეკვას კარგი ხიმს ხوارიცნობ თქვა არ ვიცი მუხლის თუ პირობითაც ხო ან გულის კარგი ხიმს ხوارიცნობ ან ყელის კარგი მაინც ვეძებთ ანუ ისე რომ პირდაპირ ადგი ადამიანი და პოლიკლინიკაში მიხვიდე უბრალოდ ჩაოლებრივად ანუ ადგილის და საცხოვრებელი ადგილის ამას მაინც არშვებით ვეძებთ რაღაც ნაცნობებს, მეგობრებს და ასე შემდეგ, რაღაც რეკომენდაციები. ეხლა ბუნებრივია ალბათ საერთოდ სამედიცინო სფეროსთვის ეს, მაგრამ მაინც რთული ეხლა ადამიანებისთვის, ვინც სოფლებში ცხოვრობენ, ვისაც თქო ნაკლები ნაცნობები ყავთ ან არ ყავთ ნაცნობები სამედიცინო სფეროში, იმათვის ხო ძალიან რთულია ორიენტირება. კი, აბსოლუტურად. საერთოდ მოსახლეობის უმეტესი ნაწილისთვის რთულია ორიენტირება, იმიტომ რომ არიცი ან რა პროდუქტია ეს, ამიტომ არის განსხვავებული ჯანდაცვის ბაზარი, თქვა სხვა ბაზრისგან. არიცი რა პროდუქტს ყიდულობ. იმიტომ რომ როგორი უნდა იყოს, როცა მიდიხარ და ყიდულობ სიტუაციაზე რა. ფეხსაცმელს ისიცი როგორ ფეხსაცმელი ჭირდება და როგორი სერვისი უნდა იყიდო ჯანდაცვის შენ არიცი, იმიტომ რომ არახარ ამაში გაგცნობერები. თუმცა მე ურჩევდი ყველა მოქალაქეს რომ უფრო მეტად ჩაერთოს თავისი დაავადების მართვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დღეს საბედნიეროდ არის უამრავი ინფორმაცია ინტერნეტით, შეიძლება მათ დაავადების შესახებ ბევრი რამ შეისწავლონ და ბევრი კითხვები დაუსვათ. თუ საკუთარ თავში თვითონ უნკურნალოთ. არა, მაგას არ ვამბობ, მაგის მაგ რეკომენდაციას ვერ გავწევ. უბრალოდ ბევრი კითხვები დაუსვან ექიმებს, თუ რამდენად თანამედროვეა ის ჩარევა, რომელსაც ის მას უწევს, რამდენად პტკიცებულებზე დაფუძნებულია, თქვა, რამდენად მიყვება იმ მეთოდოლოგიებს დღეს, რომელიც არის სოფლიოში და ასე შემდეგ. ხშირად აი განსაკუთრებით რაღაც რთული დაავადები, არ ვიცი თუ სწორი ტერმინია, მაგრამ მაგალითად ონკო დაავადებების შემთხვევაში ძალიან ხშირად მომისმენია საქართველოს სამწუხაროდ ძალიან გავრცელდა ეს დაავადები, ეს კიდევ ცალკე თემაა, მაგრამ ხშირად მომისმენია, რომ აი საქართველოში დამისვეს დიაგნოზი, მაწვალეს რაღაცა მეორე გაყიდა ამ ოჯახმა ყველაფერი წაიყვანა სადმე თურქეთში ან რუსეთში ან სადმე ნუ უახლოეს ქვეყნებში ძირითადად და აღმოჩნდა რომ დიაგნოზი იყო არასწორი, სულიად სხვამკურნალობა იყო საჭირო და ასე შემდეგ. ძალიან გახშირდა ეს თუ ეს ისე და ისე ძიმე მოსასმენი იყო, იმიტომ გონია რომ გახშირდა. არა, გახშირდა, ალბათ გახშირდა იმის გამო რომ ვთქვათ საშუალებაში ვისაც უჭდება რომ მივიდე საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე ესეთი სამწუხაროდ ამის სტატისტიკა არ გვიწარმოებია ჩვენ სამსახურს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც ჩანს მეც ხშირად მესმის ესეთი პრობლემა უცხოეთში ეუბნებიან რომ რატო ჩაგიტარეს საერთოდ ამდენი მკურნალობა ხშირ შემთხვევაში ძვირადღირებული და არა მარტო ძვირადღირებული არამედ თქვა არასწორი ძვირადღირებული საზიანო თქვა ორგანიზმისაც. ეს სერიოზული პრობლემაა და სწორედ იმის გამოა რომ არ არის მთლიანად ქვეყანაში ჩამოყალიბებული ჯანდაცვის ხარისხის პოლიტიკა. როგორ უნდა იყოს, რა უნდა იყოს, როგორი სტიმულების სისტემა უნდა არსებობდეს, როგორ უნდა იზომებოდეს, რა მაჩვენებლებს უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ის სამეცნიერო მიწოდებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს არის ეროვნული დონეზე გადასაც ხოთი საკითხები. ეხლა გასაგებია რომ არ შეიძლება რომ ყველგან ერთნაირი იყოს ხარისხი, ნუ ყოველთვის ვარირებს ის საავადმყოფოდან საავადმყოფოდან და ექიმიდან და ასე შემდეგ. მაგრამ არსებობს ასევე ეროვნული მაჩვენებლები, რომელიცაც გასაშვალოებული მაჩვენებლები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ის ექიმი თუ ესა თუ ის სამედიცინო დაწესებულება. ასეთი მაჩვენებლებით გაცილებით ადვილია ხოლმე გადაწყვეტილების მიღება პაციენტისათვის, რომელი კლინიკა შეარჩიოს მაგალითად. არა ბიძაშვილის თუ მეზობლის ნათქვამით, რომ ის ექიმი ძალიან კარგია და ის ექიმი ისე რა, არამედ თქვა იმ რეალური ობიექტური კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რომელიც შეიძლება. და ეს ფილოსოფიაში ესეა, განვითარებული ქვეყნები აცხადებენ, პირდაპირ გამჭვირვალეა და მონაცემებს სხვადასხვა მონაცემებს. რეიტინგების სისტემა. რეიტინგების სისტემა, რომელიც თავისუფლად შეუძლია შევიდე და არჩიონ. რატო არ უნერგავთ მაშინ ამ სისტემას? თუ კი ეს არსებობს, აპრობირებულია, იცით როგორ უნდა გაკეთდეს ეს ალბათ, ხო? არა მარტო თქვენთან ახლა ალბათ რა. არიან ქვეყანაში ადამიანები, რომლებმაც იციან, შეუსწავლიათ ეს რა უშლის ხელს ამ სისტემის ჩამოყალიბებას. მესმის რომ რთულია, შრომატევადია, ალბათ საკმაოდ ფინანსებთანაც არის დაკავშირებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო 22 წლის გოგო მშობიარობის გამო გარდაიცვალა. წარმოუდგინე 5 წლის გოგო მოუკვდათ ერთითვის წინ დაახლოებით გლანდების ოპერაციის დროს. ნუ უბრალოდ როდესაც მოდის ეს ახალი ამბები ამ ლენტაზე, რასაც ჩვენ ვიძახით, ძალიან ხშირია და ძალიან ყველა პაციენტს ცხადია, ხა არავინ არ გამოიტირებს, მაგრამ ესეთი რთული შემთხვევები, ესეთი ელემენტარული ოპერაცია თავდება პაციენტის სიკვდილით. წარმოუდგენელია. არა, ეს აბსოლუტურად დაუშვებელია, აბსოლუტურად დაუშვებელი შემთხვევაა. ეხლა არ ვიცი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა იყო, მაგრამ თავისთავად ხადი ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ არ განვიხილავთ, არ ვიცი, შესაძლოა მართლაც ექიმების ბრალი სულაც არ არის, ჩვენ ხა სასამართლო არ არის ეს დავადგენილი. იცით რა, ბრალეულობა და შეცდომა მანდ კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია.
გასარკვევი ხოლმე. ხა აღმოჩნდა რომ შეცდომა და ადამიანი ეს განუყოფელი ნაწილია, ხო? ყოველას ადამიანი ადამიანია და ყოველას მოსდი შეცდომა, ყოლა უშვებს შეცდომას. ამიტომ და ექიმი მათ შორის და ექიმის გარემო და სამედიცინო გარემო კიდე უფრო რთულია, იცით, კომპლექსურია, ძალიან ბევრი აპარატურაა, ბევრი ახალი წამლებია, ექიმი თვითონ სტრესულ სიტუაციაშია, როცა პაციენტთან არის და თუ მძიმე შემთხვევა მithumet. და ამიტომ ალბათობა იმისა, რომ შეცდომა იყოს დაშვებული, მატულობს ესეთ გარემოში. ამოცანა სახელმწიფოსი ადგილობრივად სამედიცინო დაწესებულების უნდა იყოს ის, რომ შეიქმნას ესეთი სისტემა, რომელიც მინიმუმამდე დაიყვანს ამ შეცდომის ალბათობას. და ესეთ საშუალებები არსებობს. ეს თქვენ მკითხეთ, ეხა რატომ არ? Ну, ალბათ არ არის ნება, არ ვიცი. დანარჩენ შემთხვევაში საბედნიეროდ ჯანდაცვის ხარისხის გამამჯობესებელი პროგრამების დანერგვა სულაც არის ძვირი. ძალიან იაფი. აი, მაგალითად, ასე ცნობილია, რომ ხელის კარგად დაბანა 50%-ით ამცირებს საავადმყოფო შიდა ინფექციების რისკს. მარტივია რა, უნდა იყოს ხელის დასაბანი საშუალება და დამთავრდა ამით და უბრალოდ ვიღაცა უნდა აკონტროლოს, რომ ექიმები, ექთნები, სამედიცინო პერსონალი ყველა იბანდეს ხელს სწორად. მარტივი დასანერგია, შეიძლება ალბათ საპნის ხარჯია ძალიან. ხო, არც ისე ძვირი. ამიტომ სურვილი უნდა იყოს და უნდა იყოს ნება, რომ ეს განხორციელდეს და სხვა შემთხვევაში აუცილებლად ეს. ეხლა ეს ნება არ არის როგორც ჩანს. მე როგორც ხედავ, სამწუხაროდ არ არის. ჩვენ ქვეყანაში ძალიან რაღაცნაირად სახელმწიფომ თითქოს აიცილა ეს ვალდებულებები, რომელიც ჯანდაცვასთან მიმართებით ქონდა და ყველაფერი გადაცა კერძო სისტემას, რომელიც ყოველთვის ესე პაციენტების ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება არ მოხდეს. ყოველ ეფექტური არ აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი სასანია იყო ჩვენი სტუმარი, მე კიდევ მშვიდობით ორ შაბათამდე შევხვდებით ერთმანეთს. ზუსტად 10-ზე მეცხრეში, მეცხრეზე მადრიდში ორ შაბათამდე.